ჩემი გააცემის სტუმარი გახლავთ. სხვათა შორის სიურპრიზია ესეც. მონატრებული უმშვენიერესი უსაყვარლესი ჩემი მეგობარი რა თქმა უნდა უნიჭირესი ლოლა წერეთელი. ესე იგი ფორმაში ხარ. კი, როგორც ესე იგი, ჩემო ლოლა, ჩვენო მონატრებულო, სად დაგვეკარგე? ჯერ მითხარი როგორ დაგხვდით რა, გემრიელად? ჯერ ერთი ჩემი სიმღერით დაგხვდით. აბა, ეგა, აბა რა, კაცო, ჩე ყოველთვის მზათავარ. მე თვითონ უკვე აღარ ვიცი სადა ვარ. სიმართლე გითხრა. სხვათა შორის იცი რა, რომ სანამ შემოგზანდებოდი, რაღაცა ტელეფონში მესმოდა, რაღაცა და ხმამაღლასავდი, რა ხდება? ჩხუბობდი? რა ხდება? დავკარგე ბარგი. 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 ბარგი და კარგა და კარგია, ხო? არაფერი. ესე იგი, გიორგი, ნახე რა ხდება. დაკარგა, შეგვიძლია მიმართა არ ვიცოდი? დაკარგა ბარგი და არის პორტულები დარჩენილი. რომ მოვიდა დილით, ფეხსაცმელები თხოვა რამე ჩვენი ხوارა გაგადინოვში და რაც ჩავაცვით ეს არის ჩემო ბატონო, მაგრამ რა მექნა აბა? შენ ყოველთვის კარგად გამოიყურები ჩემო კარგი. აბა რა, შენ ეხა როგორ გეკადრება რა. მე არ ამიშავს, კარგად ვარ. სანამ ბარგს რა აღმოვაჩეთ, უფრო კარგად ვიქნები მე. მაგრამ ჩემი იმედი გქონდეს უზარმაზარი, აქვს კოსტიუმების განყოფილება და კი მითხრეს ფოტოში. ხარ, ამ ფორმას შეიძლება ვხარ, ამ ფორმას შეიძლება გახვალიო. გავალიოლათ და всё. ბოლა, მითხარი ხარ, რა ხდება? გადავიდეთ ეხლა იმ თემაზე, მე თვითონ არ გამოვაცხადე რომ დაკარგული ძლის დავიჭირეთ და რა შვები სათხავს. ეხლა მე გეტყვი, თუ გახსოვს ეხლა კომუნისტების დროს რო იყო, მოი ადრეს ნიდო მინი ულიცა, მოი ადრეს სოვიეთი საიუზ იყო ადრე და ეხლა მე თვითონ არ ვიცი რომელ ქვეყანაში ვარ. სოფლიო მოქალაქე. სოფლიო მოქალაქე ვარ მე. ეხლა როგორც ვიცი ამერიკიდან ჩამოვედი. ამერიკიდან, კი, ჩამოვედი ამერიკიდან. ხო და ეხლა ვაპირებ უკვე სეზონზე ზღვაზე. მე არ შემიძლია რომ ქობულეთში არ წამოვედი, არ ვიმუშაო. იმდენად მუშაობა არ მაინტერესებს, მაგრამ ამ დროს ხოვენატრები ხალხს ხო ეგრეა. იმდენი ადამიანი მწერს რომ როდის ჩამოხვალთ, ქალბატონ ლოლა, როდის ჩამოხვალთ და მეც მიხარია, მაგათაც უხარიათ. მე მიხარია რომ ზღვას ვნახავ და რა ვიცი, ყველაფერი ერთად. ლოლა, მითხარი ახლა ტურნეს აპირებ, ხო გავიგე, ხო რაღაცა ტურნეს. ტურნეს ვაპირებ. ნუ ჯერ ერთი ამერიკაში იქ. მაგრამ ვიწყებ ქობულეთიდან. ქობულეთიდან ვიწყებ, ხო. რატო მიყვარს? რაღაც ბელგიაში უნდა ჩვენი დიასპორა რა, ვინც არიან ჩვენი ქართველები, ებრაელები. კი ბატონო. მაგათ უნდათ რო ქობულეთიდან. პრაინა მართალი. კი, მაგათ უნდათ რო ტურნე გააკეთო. ხო. ალბათ ამის თქმა გინდო და. კი. კი ბატონო. ალბათ, ხო. ალბათ ვქვი პაატა გულიაშვილი. პაატა გულიაშვილი. კი, ბატონო. შოუ, პაატა გულიაშვილი შოუ. და იცი ქობულეთიდან, ხუმრობის გარეშე. ხო, ხუმრობის გარეშე. ქობულეთი მე რაღაც ბელგიაში უნდა გავფრინდე. მე ჩამოვალ. მე ისევ მივდივარ უკვე ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში რაღაც საქმეები მაქვს, პლუს გამოსვლაც მექნება. მე ისევ რა ვიცი, არ ვიცი საწავალ. ამ სამწუხარო ამბავი მაქვს ერთი, რომ ის ახლა ჩემ ტელემაყურებელს ის ახლა სამწუხარო მოასწრებ ყველაფერს, ვერ მოასწარი ჩემი გადაცემისთვის ისეთ რაღაც ჩამოხვედი პრემიერა. თუმცა მე ხო ვერ მოასწარე. უსიმღეროდ ხო ვერ გაგიშვებ და შენი ყველა ნამღერი ჩვენ ტელემაყურებელს ისე უყვარს, რომ პრემიერა ჩემო ძირფასება იმდენი ხანია ჩვენს ეთერში, ეთერებში არ ყოფილხარ. მე ჩემი ნაზე და ვერ მოასწარი პრემიერა ხო? მაგრამ მოდი ვიმღეროთ და ისე ვერ გაგიშვებ და წარმატება მინდა გისურვო, რომ მადლობა მინდა გითხრათ შენ. დიდი მადლობა პაატა. გამოყავი დრო და მობრძანდი ჩვენთან. გისურვებ დასაცმის პოვნას. კარგ ტურნეს. აბარითი უნდა ვიმუშავო ქობულეთში, არ ვიცი. ეხა ხო გითხარი, ღამის პერანგი. ღამის პერანგი. შვენიერი ბილეთები გაიყიდება გლიჯი. ის შორტეგები პეჟამო რაღაცა. აი ეს არ ვიცი, მე და მათვალერები. დავარჩიოთ, ერთად არ არის პრობლემა. კარგი. დიდი მადლობა ჩემ ძირფასულას. ნამდვილად ჩემო. რამდენი ხანი არ ყოფილა საქართველოს? ერთი წელი.
აი, ნუ რა გინდა ახლა? ჩამობრძანდა და მოვიდა ჩვენთან. წელს კარგი, კარგი, მაინც რაღაც ხარ არის. ერთ წელზე შევჯერდით. ერთ წელზე შევჯერდით. კი, კი. მოკლედ, ჩემო ლოლა, ძვირფასო, გითმობ ახლა ეთერს და გასიამოვნე რა გემრიდას როგორც ხომ. ცოტა აი შეიძლება იყოს ძველი სიმღერა, მაგრამ იმდენად უყვართ ხალხს და ისეთი გახარებული ვარ, რომ ახალ წელს იყო გადაცემა ხო არის ახალი წლის კონცერტის რაღაცა და სურამელაშვილმა იმღერა ჩემი სიმღერა ერთ იმას ფსახიობთან ერთად. არ მაინც ვერ გაიხსენებ, არა აქვს შენ. არა აქვს შესაძლებობა და ჩემი სიმღერა და ძალიან გამეხარდა და მე მინდა რომ გავახსენო ჩემი სიმღერა. ხათა შორის ახლა შევამჩნიე გურის ზემა დაგიფიქსირა საათმა. კი, აგერ. კი ბატონო. მოასწარი ხება იმღერა. მოვდივარ. მოვდივარ. ხო.